საბოლოს არსებობს კიდევ ერთი კვანტური რიცხვი, რომელიც ცნობილია სპინური კვანტური რიცხვის სახელწოდებით. იგი აღინიშნება MS სიმბოლოთ და იგი ღებულობს მხოლოდ ორ მნიშვნელობას: MS უდრის პლუს 1 მეორეც და MS უდრის მინუს 1 მეორეც. თავარი ორბიტული და მაგნიტური კვანტური რიცხვებიდან განსხვავებით, სპინური კვანტური რიცხვის არსებობა არ გამომდინარეობს შრედინგერის თეორიის თავდაპირველი ვარიანტიდან. პოლ დირაკმა მოახდინა შრედინგერის განტოლების მოდიფიკაცია და უჩვენა მან, რომ საჭირო იყო კიდევ ერთი კვანტური რიცხვის არსებობა. და ასე რომ სპინური კვანტური რიცხვი შედეგი არის რელატივისტური ეპიქტიზა. სპინური კვანტური რიცხვის შემოყვანა საოცილებლობა ასევე გამოვლინდა ექსპერიმენტის შედეგადაც. აღმოჩნდა, რომ გარდა ზეემანის ეფექტი წყალობით გამოწვეული დაქუცმაცებისა, რომელიც როგორც უკვე აღნიშნეთ, არის მაგნიტურ კვანტური რიცხვთან კავშირში, ამ დროს წარმოშობული თითოეული ქვეხაზი კიდევ შეიძლება დაყოფილი იქნას ორ კიდევ უფრო ფაქიზ მდგენელად. და ამ ფაქტს ეწოდა სპექტრული ხაზის ფაქიზი სტრუქტურა. ენერგეტიკული დონეების ფაქიზი დაყოფა თავდაპირველად დაუკავშირდეს ელექტრონის სპინთან დაკავშირებულ იმპულსის მომენტს. უხეში შედარებისათვის ეს მოვლენა შეგვიძლია შევადაროთ დედამიწის ბრუნვას მზის გარშემო. აკეთებს რა ერთსრულ ბრუნს მზის გარშემო? დედამიწა ასევე ასრულებს ერთ დამატებით ბრუნს საკუთარი ღერძის გარშემოც. ამ დროს სრული კუთხური მომენტი J შეგვიძლია წარმოვადგინოთ ორი მდგენელის ჯამის სახით, კერძოდ J უდრის L ვექტორს პლუს S ვექტორი, სადაც L ვექტორი, რომელიც წარმოადგენს ორბიტულ კუთხურ მომენტს და იგი ტოლი არის დედამიწის რადიუს ვექტორისა მზის ცენტრის მიმართ ვექტორულად გამრავლებული მის წრფივ მომენტზე. ხოლო რაც შეეხება მეორე შესაკრებს, ესი წარმოადგენს ეს სკალარულ ნამრავლს დედამიწის ინერციის მომენტისა მის კუთხურ სიჩქარეზე. და ეს უკანასკნელი გამოწვეული არის დედამიწის დღეღამური ბრუნვით საკუთარი ღერძის გარშე. და სწორედ მოცემულ ეს შესაკრებს ეწოდება დედამიწის სპინი. ანალოგიურად ელექტრონის კუთხური მომენტი შესაძლებელი არის წარმოდგენილი იქნას ორი შესაკრების სახით. პირველი შესაკრები ეს იქნება ორბიტული კუთხური მომენტი L, რომლის რიცხვითი მნიშვნელობა, როგორც ზემოთ აღვნიშნეთ, არის H ხაზიანი გამრავლებული ფესვი L გამრავლებული L პლუს 1-დან ფესვი, სადაც H ხაზიანი იყო პლანკის მოდულა გაყოფილი ორ ბიზე.
ხოლო ორბიტული კუთხური მომენტის გეგმილი Z ღერძზე როგორც უკვე ნახეთ, იყო H ხაზიანი გამრავლებული ML-ზე, ანუ მაგნიტურ კვანტურ რიცხვზე. ხოლო მეორე შესაძლებელი ეს უწოდოთ ელექტრონის სპინი, ანუ კუთრი კუთხური მომენტი და მისი Z დგენილი, ეს Z-ი უდრის MS-ი გამრავლებული H ხაზიანზე და ვინაიდან MS-მა მხოლოდ შეიძლება მიიღოს 1 მეორედის ან მინუს 1 მეორედის ტოლი მნიშვნელობა, მივიღებთ რომ ეს Z-ი უდრის პლუს მინუს 1 მეორედი გამრავლებული პლანკის მოდმევაზე. ამ ორ შესაძლო ვარიანტის შესაბამის ატომურ მდგომარეობებს ეწოდება ზედასპინური და ქვედასპინური მნიშვნელობები, რომელთა შესაბამისი ეს ზედმდგენელებია ეს Z უდრის პლუს 1 მეორედს და ეს Z უდრის მინუს 1 მეორედს. და შესაბამისი ინგლისურენოვანი ტერმინოლოგია არის spin up spin down. მათ ხშირად აღნიშნავენ ზედით მიმართული ისრით ან ქვემოთ მიმართული ისრის მეშვეობით. ასე რომ თუ გვაქვს ენერგეტიკული ქვედონე, რომელიც შეიძლება გამოვსახოთ სამი კვანტური რიცხვის მეშვეობით n, l და ml, ანუ ეს სიტუაცია შეიძლება მივიღოთ სპექტრული ხაზის დაქუცმაცებით ზეემანის ეფექტის შედეგად, ანუ შესაბამისად გვაქვს ენერგეტიკული დონის დაქუცმაცება ქვედონებად, შესაძლოა კონდეს მისი დამატებით ფაქის დაყოფა ორ ნაწილად, რომელიც შეგვიძლია 4 რიცხვისაგან გამოსახული კრებულების მეშვეობით გამოსახოთ. ეს არის n, l, ml და ზევით მიმართული ის არის. ან კიდევ მეორე შესაბამისი შესაძლო მდგომარეობა n, l, ml და ქვემოთ მიმართული ის არის. მაგალითად, n-ი უდრის სამ შემთხვევაში, ანუ როდესაც ატომი იმყოფება მესამ ენერგეტიკულ დონეზე, ჩვენ უკვე ვნახეთ, რომ L-მა შეიძლება მიიღოს 2-ის, 1-ის ან 0-ის ტოლი მნიშვნელობა. როდესაც L-ი უდრის 2-ს, ML-ი მიიღებს 5 შესაძლო მნიშვნელობას, 2, 1, 0, მინუს 1, მინუს 2 და ვინაიდან თითოეულ მდგომარეობას შეესაბამება სპინის 2 შესაძლო მნიშვნელობა, ორბიტული კვანტური რიცხვის მოცემული მნიშვნელობისათვის, ანუ L-ი უდრის 2-ისათვის, ექნება 10 დასაშვები ენერგეტიკული მდგომარეობა, ანუ მაგნიტური კვანტური რიცხვების რაოდენობა გამრავლებული 2-ზე, ვინაიდან თითოეულ მათგან შეესაბამება MS პლუს 1 მეორედი ან MS მინუს 1 მეორედი. თუ განვიხილავთ ორბიტული კვანტური რიცხვის სხვა შესაძლო მნიშვნელობას, როდესაც L-ი უდრის 3-ს, მაგალითად L-ი უდრის 1-ს, ამ შემთხვევაში გვექნება მაგნიტური კვანტური რიცხვის სამი შესაძლო მნიშვნელობა ML-ი უდრის 1-ს, 0-ს, მინუს 1-ს და გვექნება 3-ჯერ 2, ანუ 6 დასაშვები ენერგეტიკული მდგომარეობა. და ბოლოს, როდესაც L-ი უდრის 0-ს, მაშინ ML-ი უდრის 0-ს და გვექნება მხოლოდ და მხოლოდ 2 დასაშვები ენერგეტიკული მდგომარეობა, ანუ გვექნება 2 ფაქიზი ქვედონე. მთლიანობაში მესამე ენერგეტიკული დონე შეესაბამება 18 დასაშვები მდგომარეობა ატომისა. მართალია, ატომის ენერგეტიკული დონეები სუსტადაა დამოკიდებული ორბიტულ და მაგნიტურ კვანტურ რიცხვებზე, მაგრამ ეს უკანასკნელი მნიშვნელოვან გავლენას ახდენენ ატომის ფარგლებში ელექტრონის
ხმების ფუნქციაზე. ჩვენ როგორც უკვე აღვნიშნეთ, კვანტური მექანიკის შემთხვევაში არ ხერხდება ორბიტის ზუსტად განსაზღვრა, ანუ დროის მოცემული მომენტისათვის ვერ ვიტყვით ზუსტად სად იმყოფება ატომის ფარგლებში მოძრავი ელექტრონი. მაგრამ ჩვენ შეგვიძლია გამოთვალოთ ალბათობა იმისა, თუ მაგალითად სივრცის მოცემულ ნაწილში მისი ყოფნა რამდენად დასაშვები არის. მაგალითად ქვემოთ მოყვანილი არის ორის სქემა. პირველი მათგანის შესამება შემთხვევას, როდესაც გვაქვს მეორე ენერგეტიკული დონე, ორბიტული კვანტური რიცხვი ნულის ტოლია და შესაბამისად ნულის ტოლი იქნება მაგნიტური კვანტური რიცხვიც. და ამ შემთხვევაში მოცემული არის ელექტრონის ტალღური ფუნქციის სახე, ანუ ატომის ფარგლებში ელექტრონის მდებარეობის განაწილება. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ორი მაქსიმუმი, როგორც ხედავთ, და საერთო ჯამში მიღებული განაწილების სახე მართალია განსხვავდება ძირითადი ენერგეტიკული დონეს არსებული სურათზეგან, მაგრამ აქ დაცულია სფერული სიმეტრია. აქ როგორც ვიცით, ჩვენ გვაქვს სფერული განაწილების კვეთა სიბრტყით და მაგალითად ელექტრონი შეიძლება წარმოვიდგინოთ აი მოცემული სფეროების წრეწირების ბრუნვის შედეგად მიღებულ სფეროებზე. ხოლო განვიხილოთ მეორე შემთხვევა, როდესაც გვაქვს ისე მეორე ენერგეტიკული დონე, მაგრამ უკვე ორბიტული კვანტური რიცხვი ერთის ტოლია და მაგნიტური კვანტური რიცხვიც ასევე ერთის ტოლია. მაშინ უკვე მივიღებთ ელექტრონის მდებარეობად ალბათური განაწილების არა სფერულ სახეს, არამედ აქ უკვე ვიქრება ჰანტელისებური სახე. და ელისა და ემელის სხვა მნიშვნელობებისათვის მოცემული ჰანტელი შეიძლება სიმეტრიული იყოს სხვა საკოორდინატო ღერძებისა.